BMG საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-ზე და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ საერთაშორისო არბიტრაჟში მიმდინარე საქმე ყაზტრანსგაზის საქართველოს წინააღმდეგ მორიგები დაასრულა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ყაზახური კომპანიისთვის 187 მილიონი დოლარის ოდენობის ზიანის ანაზღაურება აღარ მოუწევს. ინფორმაციისთვის 2017 წლის აპრილის თვეში ყაზტრანსგაზმა, რომელიც ყაზახეთის ძირითადი გაზ-ენერგეტიკული და გაზ-სატრანსპორტო სახელმწიფო კომპანია, საქართველოს მთავრობას საერთაშორისო არბიტრაჟში უჩიულა. დავის საგანი თბილისის გაზგამანაწილებელი კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისში განხორციელებულ ინვესტიციის 130 მილიონი დოლარის და დამატებით ზარალის 50 მილიონი დოლარის დაბრუნება იყო. Georgian Airways-ის დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილი ყოფილ ვიცე-პრემიერს და ეკონომიკის მინისტრ დიმიტრი ქუმსიშვილს სასტუმროს პროექტის ვერ განხორციელებაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ ქუმსიშვილმა მას მიწა წაართვა და გაუყიდა. გაიაშვილის ბრალდებები უპასუხოდ დიმიტრი ქუმსიშვილსაც არ დაუტოვებია. ელენე გოგბერაშვილი გაგვაცნობს დეტალურად, რა ბრალდებებს უყენებს ბიზნესმენი ქუმსიშვილს და რა არგუმენტები აქვს თავად ყოფილ ვიცე-პრემიერს. ელენე, გამარჯობა. ბექა, გამარჯობა. Georgian Airways-ის დამფუძნებელი ხმაურიანი განცხადებით პირველად არ გამოდის. ამჯერად თამაზ გაიაშვილი ამბობს, რომ თბილისის აეროპორტის ტერიტორიაზე, სადაც მისი კომპანია სასტუმროს მშენებლობას გეგმავდა, აღნიშნული მიწა წაართვეს და გაუყიდეს. ბრალდებების ადრესატი ყოფილი ეკონომიკის მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილია. გაიაშვილი ამბობს, რომ მას პირადად ჰქონდა მოლაპარაკებები ქუმსიშვილთან, რომ გეგმავდა სასტუმროს მშენებლობას აღნიშნულ ტერიტორიაზე, თუმცა შემდგომ მიწა გაიყიდა. ქუმსიშვილი გაიაშვილის მიერ მის მისამართით მედიაში გავრცელებულ ბრალდებებს სოციალურ ქსელ Facebook-ში გამოეხმაურა. დიმიტრი ქუმსიშვილი განმარტავს, რომ აღნიშნული ტერიტორია წარმოადგენდა სახელმწიფო საკუთრებას და გარდა გაიაშვილისა აღნიშნული მიწით სხვა კომპანიებსაც ჰქონდათ დაფიქსირებული ინტერესი სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში. ქუმსიშვილი ასევე განმარტავს, რომ მიწა სხვა კომპანიაზე აუქციონის წესით გასხვის და ისე რომ თამაზ გაიაშვილს მასში მონაწილეობა არ მიუღია. აღნიშნული მიწა წარმოადგენდა სახელმწიფო საკუთრებას 12653 კვადრატულ მეტრს თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმდებარედ. და გარდა გაიაშვილისა სხვა კომპანიებსაც ჰქონდათ მისი შეძენის დაინტერესება დაფიქსირებული სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში. აუქციონში მონაწილეობა მიიღო და გაიმარჯვა ჩემთვის აბსოლუტურად უცნობმა კომპანიამ, რომელმაც სახელმწიფო ბიუჯეტში 1,851,000 ლარი გადაიხადა და 120 ნომრიანი სასტუმრო საშენების ვალდებულება აიღო. ეს შემთხვევა სამაგალითოა, იმიტომ რომ სწორედ ჩემი ასეთი გადაწყვეტილებების გამო არაერთი ადამიანი გავანაწყენა, როცა ქვეყნის ინტერესების ხარჯზე გამდიდრების საშუალებას არ ვაძლევდი. ბატონო თამაზ ქონება სახელმწიფო საკუთრება იყო და ის თქვენთვის არავის დაურთმევია და მით უმეტეს გაუყიდია. თქვენ ისევე შეგეძლოთ აუქციონში მონაწილეობის მიღება როგორც სხვა მიიღო. გაიაშვილს და მის კომპანია სატელევიზიო კომენტარი აღნიშნულ თემაზე ჯერ არ გაუკეთებიათ. მცდელობის მიუხედავად გაიაშვილთან დაკავშირება ჩვენ ვერ შევძელით. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა კი აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთება არ ისურვა. მადლობა, ეს იყო ელენე გოგბერაშვილი. განვაგრძობთ გადაცემას. ბავშვთა სამყაროს დაზარალებული მოიჯარეების სახელით საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოში სარჩელი შევა. ამის შესახებ BMG-ის დაზარალებულთა ადვოკატმა მარიკა არევაძემ განუცხადა. მისი ინფორმაციით საუბარია ფაქტზე, როცა გასულ წელს დაზარალებულებმა პროკურატურასთან პროტესტის გამოხატვის მიზნით კარვის გაშლა დააპირეს, თუმცა მათ ამის საშუალება არ მიეცათ. ადვოკატის თქმით, საქართველოში არც ერთი ინსტანციის სასამართლო სარჩელი არ დააკმაყოფილა, ამიტომ ახლა დოკუმენტაციას სტრასბურგისთვის ამზადებენ. რაც შეეხება ქონებრივ დავას ბავშვთა სამყაროს მფლობელებთან, ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით წინსვლა არ არის. ცეზარ ჩოჩელი ხელოსნების უბანს ქმნის, როგორც ბიზნესმენმა საქმიანი დილის ეთერში განაცხადა, უბანი ლუდის ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყობა და მისი საინვესტიციო ღირებულება 3 მილიონი დოლარი იქნება. ჩვენ გვინდა, რომ ნებისმიერ ჩამოსულ ტურისტს ჰქონდეს საშუალება, რომ ნახოს თუ როგორ იქსოვება ფარდაგი, როგორ იქმნება თექა. აცხადებს ბიზნესმენი. მისივე თქმით, ამ პროექტის განხორციელებისას მას უცხოეთში მცხოვრები ქართველი პარტნიორი ეყოლება, რომელიც წლების განმავლობაში საზღვარგარეთ ცხოვრობს და საქართველოში ხელოსნების უბნის შექმნაში ჩაერთვება. თუმცა ჩოჩელი ამ დროისათვის მის ვინაობას არ ხელებს და აცხადებს, რომ ის უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი.
შორეული აღმოსავლეთის რამდენიმე ქვეყანას ჯავშან ტექნიკა შესაძლოა დელტა მიაწოდოს. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუსის მიერ სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტასგან გამოთხოვილ ინფორმაციაშია ნათქვამი. მათივე განმარტებით ჯავშან ტექნიკის მიწოდებასთან დაკავშირებით შესაბამის ქვეყნებთან მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. ამასთან დელტას ინფორმაციით დასკვნით ფაზაშია მოლაპარაკებები პოტენციური კლიენტებისთვის თვისებრივად ახალი ინტეგრირებული სადაზვერვო სისტემის მიწოდებაზე. საპენსიო სააგენტო იქნება დიდი სახალხო საინვესტიციო ბანკი. განცხადება საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ გააკეთა. მისი თქმით, ეს იქნება ბანკი, სადაც ბენეფიციარებს საკუთარ ანგარიშებზე დაუგროვდება თანხა, რომელსაც საპენსიო ასაკში გაიტანენ. ამასთან სურგულაძის განმარტებით მომავალი წლის 1 იანვრიდან სააგენტო დაიწყებს საპენსიო შენატანების მიღებას და წინასწარი გათვლებით 2 წელიწადში სააგენტოში $1.2 მილიარდ მობილიზება იქნება. შესაძლებელი, ხოლო 5 წელიწადში კი $5-6 მილიარდ. 2019 წლის ბოლოსთვის საქართველოს სახელმწიფო ვალის საპროგნოზო ზღვრული მოცულობა არაუმეტეს $19.715 მილიარდი ოდენობით განისაზღვრება. ამის შესახებ მომავალი წლისთვის ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის პირველ ვარიანტშია ნათქვამი. ბიუჯეტის პროექტის თანახმად სახელმწიფო საგარეო ვალის საპროგნოზო ზღვრული მოცულობა განსაზღვრულია $15.315 მილიარდი ოდენობით, ხოლო სახელმწიფო საშინაო ვალის $4.400 მილიარდი ოდენობით. შეგახსენებთ, 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით მთავრობა აპირებს $2.160 მილიარდი ვალის აღება, საიდანაც $500 მილიონი არის ფასიანი ხაღლდები, ანუ შიდა ვალი. საქართველოში ბუნებრივი გაზის ბაზრის ლიბერალიზაცია, რაც ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის სამდინოს დახმარებით უნდა განხორციელდეს, ამ სექტორში ახალი კომერციული სუბიექტების შემოსვლას და მომხმარებელთან პირდაპირ სავაჭრო ურთიერთობებს ითვალისწინებს. ამ ეტაპზე მთავრობა ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ ახალ კანონზე მუშაობს, რამაც ორივე მიმართულებით თავისუფალი საბაზრო ურთიერთობებისთვის სამართლებრივი საფუძველი უნდა შექმნას. ამ პირობებში სოკარის გარდა რა პერსპექტივები აქვს რუსული გაზის დაბრუნება საქართველოში, დეტალები ნახეთ სიუჟეტში. საქართველოს ბუნებრივი გაზის მონოპოლიურ ბაზარზე ევროპული თამაშის წესების დამკვიდრებას ახალი კანონმდებლობით აპირებს. ეს მხოლოდ არჩევანი არ არის, უკვე ვალდებულებაა, რომელიც ქვეყანამ ევროპის ენერგეტიკულ თანამეგობრობაში გაწევრიანების თანახმად მიიღო. ბაზრის ახალი მოდელის ფორმირებამდე ადრეა, თუმცა დღეისთვის მთავარი მოთამაშე სოკარი მზადყოფნას გამოთქვამს. ლიბერალური ქართული ბაზრის პირობებს დაემორჩილოს. ჩვენ სასაკვირველი არ გავდივართ ბაზიდან, ტრადიციულად სოკარი იყო წარმოდგენილი საქართველოს ბაზარზე, როგორც საბითუმ ასევე საცალო სეგმენტზე განაწილებაში, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად გაზიფიცირების სამუშაოიც მიდის და სუმცირე 60-70 ახალი მომხმარებლის დაერთებას ვაკეთებთ ყოველწლიურად. ანუ ეს ფუნქციები სოკარი შეინარჩუნებს და ბუნებრივია, ჩვენ როგორც კანონმორჩილი კომპანია, ყველა იმ რეგულაციებს, რომელიც მიღებული იქნება და ის ასე ვთქვათ პოლიტიკური ხასიათის გადაწყვეტილებები, ენერგეტიკული პოლიტიკის თვალსაზრისით, რაც იქნება უკვე ასახული კანონმდებლობაში, ჩვენ დავექვემდებარებით როგორც ერთ-ერთი მოთამაშე. სოკარის გარდა იმ კომპანიების რიგში, რომლებმაც საქართველოში შესაძლოა ბუნებრივი გაზით ივაჭრონ რუსული გაზპრომის განიხილება. ამ საკითხს რეალურ პერსპექტივად აფასებენ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციაში, ხოლო მას შემდეგ, რაც საქართველოში ახალი კანონი შევაძალაში, რაც ბაზრის მოწყობის კონკურენტულ პრინციპებს გაითვალისწინებს. კი ბატონო, პოლიტიკური მდგენელიც არის, მაგრამ უნდა მივახციოთ გაზის სექტორის, საერთოდ ენერგეტიკული სექტორის დეპოლიტიზაციას. აი დღევანდელი პოლიტიზირებულია, ძალიან პოლიტიზირებულია. დღეს არც მე მინდა და არც არავის არ უნდა გაზპრომის გაზი, თუ კი ამის შესაძლებლობა არსებობს. თუ მოხდება გაზის ლიბერალიზაცია, კვლავ ვიმეორებ, აი ევროპული გაზის მოწყობის წესის თანახმად კომერციული თვალსაზრისით არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ შემოიტანს და რამდენ შემოიტანს. რუსული გაზის საქართველოში შემოტანის შესაძლებლობაზე არასამთავრობო სექტორშიც საუბრობენ. მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის ხელმძღვანელის მურმან მარგველაშვილის აზრით, კონკურენტული ბაზრის პირობებში ეს პრობლემას არ წარმოადგენს. გაზის ბაზრის ლიბერალიზაციაში რამდენიმე გამოწვევა, როგორც თქვენ ბრძანეთ, სოკარი არის მონოპოლისტი, დღესდღეობით და ჩვენ რუსეთიდან გაზს არ ყიდულობთ. თუმცა თუ კი ამას გადავწყვეტთ და მე მგონი უნდა გადავწყვეტოთ შეზღუდული რაოდენობით, მაშინ გამჭვირვალე ბაზარს თუ მოვაგვარებთ, ეგ რუსეთიდან გაზის შემოტანა აღარ იქნება პრობლემა. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება კარგი გააზრებული უსაფრთხოების რისკების შეფასება და ისე მიღება გადაწყვეტილების, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ 0-1 წყაროდან და 100% მეორე წყაროდან მათემატიკურად არ არის სწორი ოპტიმალური წერტილი. მათემატიკას დასჯერდება თუ არა
გაზპრომი ამას გაზის ქართული ბაზრის ახალი მოდელი გვაჩვენებს, რისთვისაც სამართლებრივი გარემოს ჩამოყალიბება 2020 წლის ბოლომდე იგეგმება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობასა და გაზპრომ ექსპორტს შორის 2017 წლიდან ახალი ხელშეკრულება ამოქმედდა, რომლის მიხედვით რუსეთიდან სომხეთში გატარებული გაზის მოცულობების სანაცვლოდ საქართველოს სატრანზიტო მომსახურების ფასად არა ნედლეულს, არამედ თანხას იღებს. საქმის კურსი 17 საათს და 45 წუთს დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. მადლობა რომ გვიყურებთ და გვისმინეთ ჩვენს პარტნიორ რადიოებზე თბილისსა და ჰერეთზე. დროებით.